ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაზესთან ერთად გამარჯობა. ორთაჭალის ტრაგედიიდან მილანის მაღაზიებამდე გაზეთი ალია საქართველოს პრეზიდენტის მილანში ყოფნის დამადასტურებელ ფოტოებს აქვეყნებს. გამოცემის ინფორმაციით, მას შემდეგ რაც მიხეილ სააკაშვილი ორთაჭალაში დატრიალებული ტრაგედიის დღეს სლოვენიაში ფეხბურთის მატჩს დაესწრო, მილანში გადაფრინდა და მონტენაპოლიზე მდებარე მაღაზიებში საყიდლებზე შეიარა. მიხეილ სააკაშვილის მილანში ყოფნის ფარს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ცადასტურებენ. ვერ დავასახელებთ საიდან და ვინ მოგვაწოდა ფოტოები, რაც შეეხება იმას, თუ როდის არის გადაღებული ფოტო, ფოტოს აქვს მითითებული გადაღების თარიღი, სადაც თვალნათლივ წერია, რომ ეს არის გადაღებული 14 მაის 2012 წლის დილის 10 საათი და 10 წუთიდან დილის 10 საათი და 20 წუთი შუალედში. პრეზიდენტი სააკაშვილი გაემგზავრა, როგორც გითხარით, შეერთებულ შტატებში ევროპის გავლით, სადაც სხვა ლიწყება სამუშაო ვიზიტი. გადაფრენის მარშრუტი კი ითვალისწინებდა რამდენიმე საათიან გაჩერებას მილანში. მიხეილ სააკაშვილი სამუშაო ვიზიტით ამერიკაში გაემგზავრა პრეზიდენტი ჩიკაგოში გამართულ ნატო სამიტს დაესწრება. ორდღიანი სამიტის მუშაობის ფარგლებში ჩრდილოატლანტიკური ალიანსი გერმავს ნატოს მომავალ წევრებთან შეხვედრას, სადაც საქართველოს მიიღებს მონაწილეობას, ასევე დაგეგმილია საქართველოს პრეზიდენტის საჯარო გამოსვლები სხვადასხვა უნივერსიტეტში. ვიზიტის ფარგლებში პრეზიდენტი შეხვედრებს გამართავს შეერთებული შტატების პოლიტიკური და საქმიანი წრეების წარმომადგენლებთან, ასევე დაგეგმილია რამდენიმე საჯარო გამოსვლა, მათ შორის წამყვან ამერიკულ უნივერსიტეტებში. ვიზიტის დეტალების თაობაზე მედია და საზოგადოება მიიღებს დეტალურ ინფორმაციას. საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის მორიგი ცვლილებით საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლება საქართველოში დაბადებული ევროკავშირის ის მოქალაქეები მიიღებენ, რომლებიც ბოლო 5 წელია საქართველოში ცხოვრობენ. აღსანიშნავია, რომ როცა პროექტი პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო, საუბარი იყო 10 წლიან ცენზე. ამ ცვლილების მიღების შემდეგ დაირკვა, რომ ბიძინა ივანიშვილს ბოლო 10 წელი საქართველოში არ უცხოვრია და შესაბამისად ის ვერ მიიღებდა მონაწილეობას არჩევნებში. ივანიშვილის განცხადების შემდეგ საპარლამენტო უმრავლესობა მზადყოფნა გამოთქვა კონსტიტუციაში ცვლილების პროექტი კიდევ ერთხელ ისე შეეცვალათ, რომ ივანიშვილმა არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს. დღეს მეორე ნახევარში დასამართ ტენჭისყრაში მონაწილეობას არ მიიღებს ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის. დღესვე პარლამენტი მეორე მოსმენით უყრის ტენს კონსტიტუციაში ცვლილების პროექტს, რომლის მიხედვით პარლამენტის წევრობაზე ტენჭისყრას მოქალაქეები 21 წლის ასაკიდან შეძლებენ. ბიძინა ივანიშვილისთვის მექანიზმის შექმნას, რომელთაც მას ექნება საშუალება, რომ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. ამაზე საბოლოო ფორმულირება უკვე მზად არის. ვფიქრობთ, რომ ამის შემდეგ უკვე აღარავის აღარ ექნება შესაძლებლობა დაიწყოს სპეკულაციები იმას ნაკავშირებით, თითქოს რაღაც უფლებები იზღუდება რომელიმე ადამიანს. ამ რედაქციით, რომელიც ხელისუფლებამ წარმოადგინა, პრაქტიკულად ჩვენ ევროკავშირის სხვა მოქალაქეებს პრაქტიკულად უარსეუნებით და ერთ-ერთი ევროკავშირის მოქალაქე, რომელიც ივანიშვილი არის, სწორედ მას ექნება შესაძლებლობა. ერთის მხრივ ეს ბოლომდე ცუდი არ არის, იმიტომ რომ თუნდაც პოლიტიკური ასე ვთქვათ კრიზისი, რომელიც დღეს არის წარმოდგენილი, განიმუხტება და ყველას ექნება შესაძლებლობა მიიღოს პროცესში, მაგრამ ჩვენ გვინდოდა უფრო მეტი. ეს არის სამართლებრივი ტრაგიკომედია, არც მეტი, არც ნაკლები. მეოთხე ჯერ იცვლება ეს ერთი პატარა ჩანაწერი. იცვლება იმიტომ, რომ როგორმე ბატონ ივანიშვილს მისცენ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ამაზე ზრუნავს უმრავლესობაც, ამაზე ზრუნავს უმცირესობაც. მე ამაში თუ წერაფერს ვერ ხედავ, ზოგადად ზრუნვაში, მაგრამ გააჩნია, როგორ ზრუნავენ. მიუხედავად მიგვაჩნია ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქისთვის მსგავსი შინაარსის პოლიტიკური უფლებების მინიჭება, ვინაიდან ფიქრობთ, რომ აღნიშნული ესე ვთქვათ პრინციპი საფრთხის ქვეშ აყენებს საქართველოს სუვერენიტეტს, რამე თუ უფლებას აძლევს უცხო ქვეყნის მოქალაქეებს გავლენა მოახდინონ ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაზე და მიიღონ აღნიშნული ასე ვთქვათ პოლიტიკური ცხოვრების უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებები. პირველი მოსმენით მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებას აპროტესტებს დემოკრატიული მოძრაობა. პარტიის წევრების განცხადებით საკონსტიტუციო ინიციატივის განხილვისას პარლამენტარების არგუმენტი იყო ის, რომ ჩატარდა სახალხო განხილვები, სადაც ამ საკითხის მიმართ მოსახლეობა მხარდაჭერა დააფიქსირა. დემოკრატიულ მოძრაობაში ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობა გამოკითხვას მოსახლეობის მხოლოდ იმ ნაწილში ატარებდა, რომელიც მათი თანამოაზრეებით იყო დაკომპლექტებული.
რატომ ენიჭება უპირატესობა მაინც და მაინც ევროკავშირის წევრ მოქალაქეს? თუ საუბრობთ კანონმდებლობის ლიბერალიზაციაზე და კონკურენტუნარიანი გარემოს შექმნაზე პოლიტიკური კანდიდატებისათვის განურჩევლად მათი მოქალაქეობისა, საკანონმდებლო ინიციატივის ამგვარი დეფინიცია დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აყენებს ევროკავშირის არაწევრ სახელმწიფოთა მოქალაქეებს, რომლებიც ამავე დროს საქართველოს მოქალაქეები არ არიან. Თბილისის მერია რწანიში გუშინ მომხდარ ინციდენტს ეხმაურება და პოლიტიკური პარტიებსა და მათ აქტივისტებს მოუწოდებს თავი შეიტავონ პერსონალური შეურაცხყოფისგან. იცანი სამგორის რაიონის გამგებლის მოადგილე ბესი გაზდელიანი თბილისის ტიტიის დაწყების პირველივე წუთიდან პირადად მონაწილეობდა სამაშველო სამუშაოებში. მან არაერთ ადამიანს აღმოუჩინა დახმარება ამ ინციდენტის დროს, იგი სწორედ სამსახურებრივ მოვალეობას ასრულებდა. სტიქიური უბედურების შედეგად წარმოშობილი პრობლემების გადასაჭრელად. მიუხედავად ამისა, თბილისის მერია გაუმართლებლად მიიჩნევს მის რეაქციას პირად შეურაცხყოფაზე და კაცრად ავცხილებს მერიის თითოეულ თანამშრომელს მაქსიმალურად თავი არიდო მსგავს ვითარებებს და ასეთი შეურაცხყოფის პირობებშიც კი გამოიჩინონ თავშეკავება. ნათქვამია მერიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი დავით გარეთს უკვე ტაუტლარჯეც ადარებს ეს პარალელი რურუამ უდაბნოს მონასტრის საკითხის კომენტირებისას დღეს დაავლო. მინისტრის განცხადებით მსგავსი რაღაცები ყველა ქვეყანაში ხდება და თემაზე ატეხილი ხმაური იაფასიან პოპულიზმად შეაფასა. კულტურის მინისტრმა აქვე უარყო სააგენტოებით გავრცელებული მისი განცხადება, რომ უდაბნოს მონასტერი 1994 წლის შეთანხმების თანახმად აზერბაიჯანის ტერიტორიას ეკუთვნის. როგორც რურუა ამბობს, უდაბნოს მონასტერი საერთაშორისო სამართლის მიხედვით აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მდებარეობს. სამართლებრივად ეს მხარე, მიუხედავად იმისა, რომ ეს ისტორიულად საქართველოს ნაწილი იყო, დღეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, როგორც მაგალითად ტაუკლარჯეთი, რომელიც ისტორიულად საქართველოს იყო, მაგრამ გუმართობის ისტორიული დაუდევრობის შეცდომების უბედობის გამო ეკუთვნის თურქეთს მაგალითად. ასეთი რაღაცები ხდება ყველა ქვეყანაში. იმის ახლა აღმოჩენა და ამაზე ახლა ვაიბიში სატეხო არის უბრალოდ ძალიან ყალბი აფასიანი პოპულიზმი. სამწუხაროდ ეს ტერიტორია საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მიკუთვნებული აქვს აზერბაიჯანს და ეს მაშინდელმა საქართველოს ხელისუფლებამ მიიღო როგორც დასაშვები რეალობა, ასე რომ დღეს ამას ისტერიკით ვერ შევცვლით. ხელისუფლება დავით გარეთს ჭარბობს, აცხადებენ პარტია თავისუფალ საქართველოში. პარტიის წევრები საგარეო საქმეთა მინისტრ ირო ვაშაძეს მოუწოდებენ გაემიჯნოს მისი მოადგილის განცხადებას და გააკეთოს განმარტებები გახმოვანებულ პოზიციასთან დაკავშირებით. დავით გარეთი საქართველოს ისტორიული მხარე და განუყოფელი ნაწილია, აცხადებენ პარტიაში და ტალანდაძის განცხადებას, როგორც ოფიციალური თბილისის პოზიციას ქართველი ერის წინაშე დანაშაულად მიიჩნევენ. ჩვენ ოფიციალურ მიმართვა გადავეცით ვაშაძის უწყებას, რომ მოუწოდებთ გაემიჯნოს ის თავისი მოადგილის, ასე ვთქვათ, უპასუხისმგებლო განცხადებას და გააკეთოს კონკრეტული განმარტებები დავით გარეჯიდან მიმართებაში ოფიციალური თბილისის პოზიციაზე. ვინაიდან წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ კი ოფიციალური თბილისის პოზიცია დარჩა ისეთი, როგორიც ეს კუში გალბატონმა ნინო კალანდაძემ თქვა, საზოგადოების პროტესტი ამასთან დაკავშირებით იქნება უდიდესი და უმწვავესი. ლეიბორისტების საპროტესტო ნოტა აზერბაიჯანს ნათელაშვილის პარტიის ახალგაზრდულმა ფრთამ აზერბაიჯანის საელჩოსთან საპროტესტო აქცია გამართა. ლეიბორისტების საქართველოსთვის უდაბნოს ტერიტორიის სრულად დაბრუნებას ითხოვენ. ისინი აზერბაიჯანის მხარეს მოუწოდებენ არ შეუქმნან პრობლემები დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსში მისულ მომლოცველებს და ტურისტებს. ამის თაობაზე ოფიციალური წერილი დღეს მათ საელჩოს თანამშრომელს გადასცეს. მოვითხოვთ დაუყოვნებლივ დატოვონ აზერბაიჯანის სამხედროებმა ქართული ძირძველი ტერიტორიები, ძირძველი მიწები, საშუალება მიეცეთ მომლოცველებს უდაბნოს მონასტერში შევიდნენ, ასევე ტურისტებმა დაათვალიერონ ის ძირძველი ქართული ტერიტორიები, რომელიც დაკავებული აქვს ახლა აზერბაიჯანის სამხედროებს. კონტროლის პალატა განცხადებას აქვეყნებს უწყება შეშფოთებას გამოხატავს ფონდ კრომერთან დაკავშირებით ქართული ოცნების ლიდერების განცხადებებზე. კონტროლის პალატა ყურადღებით გაეცნო კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების განცხადებას ფონდ კრომერის დაარსებისა და მისი საქმიანობის მიზნების შესახებ. კონტროლის პალატის აზრით ეს განცხადება, რომლის სუბიექტების შინაარსი და ფორმა პოლიტიკური ხასიათითაა ნიშანდებული, დაუფარავად უშვებს პოლიტიკური დაფინანსების შესახებ კანონმდებლობის დარღვევის შესაძლებლობას, რის გამოც იწვევს შეშფოთებას და მოითხოვს პრევენციულ რეაგირებას. ნათქვამია განცხადებაში.
Ფონდი კომარდი ქართულოცნებასთან კავშირს უარყოფს ფონდის ხელმძღვანელის ია მეტრაველის განცხადებით კომარდი უცხოეთში მცხოვრები ქართველი ბიზნესმენების დაფინანსებით დაარსდა და პოლიტიკური ნიშნით დაზარალებულ ადამიანებს დაეხმარება. ფონდმა დახმარება უკვე გაუწია სამტრედიის მესამე საჯარო სკოლიდან დათხოვნილ 4 პედაგოგს. Ეს იყო ჟურნალისტების რაღაც ინტერპრეტაცია და მათი ფანტაზია. Აბსოლუტურად ჩვენ ვართ დამოუკიდებელი ორგანიზაცია, ეს არის საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც შედგება 4 ადამიანისგან. Როდესაც შევიტყვეთ, რომ დაარსდა საერთაშორისო ორგანიზაცია ფონდი კომაგი, დიდი იმედი ჩაგვესახა, რომ იტყვიან და გვპირდება ანაზღაურებას, რაც ჰქონდა ხელფასი. Კონტროლის პალატამ შპს მენეჯმენტ სერვისი 5 მილიონ ლარამდე თანხით დააჯარიმა. Პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა რესპუბლიკური პარტიის თავისუფალი დემოკრატებისა და ეროვნული ფორუმის სასარგებლოდ უკანონო შემოწირულობების განხორციელებაში დაადანაშაულა. ნათია მოგველაძე შპს მენეჯმენტ სერვის კოალიცია ქართული ოცნების ოფისების უსასყიდლოდ გარემონტებაში ადანაშაულებს. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით დოკუმენტაციით დასტურდება, რომ უკანონო შემოწირულობას ადრილი არ ჰქონია და ეს ხელისუფლების მხრიდან მორუდი იერიშია ქართული ოცნების წინააღმდეგ. Ვერაფერი ჩვენ გუშინ 4 საათიანი განხელვის განმავლობაში ვერ მოვისმინეთ ისეთი ესე იგი კონტროლის პალატის მოხელეების მხრიდან, სადაც რამენაირად მაინც შეიძლება ადამიანს ლოგიკურად ევარაუდა, რომ მართლაც ესე შესრულებული სარემონტო სამუშაოები შეიძლება ჩაითვალოს ესე იგი უკანონო შემოწირულობად. გუშინდელი კონტროლის პალატის პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით შეიქმნა პრეცედენტი, როდესაც იურიდიული პირები იჟებიან არა შემოწირულობისთვის, არამედ კომერციულ საწყისებზე მოგების მიღების მიზნით პოლიტიკურ პარტიებთან გამოცხადებული და გაფორმებული ურთიერთობისთვის. პასუხისგებლობა ხელისუფლებამ უნდა აიღოს სრულად პირველ იმაზე, რომ ის პირდაპირ და ღიად ახდენს პოლიტიკურ დევნას და ანგარიშწორებას ქართული ოცნების წინააღმდეგ და შესაბამისად ამ ბიზნეს საქმიანობაში ჩართული კომპანია მენეჯმენტ სერვისის გაკუტრებაზეც სწორედ ხელისუფლება აიღებს პასუხისგებლობას. Და კვლავ სტითია ძლიერმა სეტყვამ სადარეჯოში ადგილობრივი მოსახლეობა მოსავლის გარეშე დატოვა. სადარეჯო შემოგარენში, მანავში, თოხლიაურში, პატარძაუსა და ნინოწმინდაში ვენახები და ხეხილის ბაღები მთლიანად განადგურებულია. ადგილობრივების განცხადებით სეტყვა 9 საათს გაგრძელდა, მოსავლის 80% უკვე განადგურდა. სადარეჯოში დღეს დილიდან მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი. სატელეფონო ხაზია თორნიტე კვერენჩხილაძე. თორნიტე, გამარჯობათ, დისმენთ, რა ვითარებაა სადარეჯოში? მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ხაშმი, პატარძეული, წყაროსთავი, გიორგი წმინდა, კაკაბეთი, მზისგული. ეს სოფლების ჩამონათვალია, რომლებიც გუშინდელმა სეტყვამ საგარეჯოს მუნიციპალიტეტში დააზიანა. განადგურებულია ნათესები, ხილი, ვენახები, დამტრეულია. მოსახლეობა უკიდურესად მძიმე მდგომარეობაშია. ჩვენ რამდენიმე ოჯახში ვიმყოფებოდით საგარეჯოში და როგორც ჩვენთან საუბარში ისინი აცხადებენ, თითქმის 45 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა სეტყვა და რაც ძალიან უჩვეულოა, მშრალი სეტყვა იყო, რამაც განსაკუთრებით დააზიანა ვენახები და ნათესები. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მსგავსი რამ არასდროს უნახავთ და კაკლისოდენა სეტყვა იყო, როგორც ისინი ამბობენ. რა თქმა უნდა, დავინტერესდით მოსახლეობის ბედით, ასეთი ზარალის პირობებში მათ თუ რა დახმარებას აღმოუჩენს ხელისუფლება. ჩვენ ვესაუბრეთ საგარეჯოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარეს და როგორც ჩვენთან საუბარში ილია ჭიაურელმა აღნიშნა, დაწყებულია ზარალის დათვლა და სწორედ ზარალის დათვლის შემდეგ ახდება ცნობილი თუ რა სახის დახმარებას აღმოუჩენს დაზარალებულებს ხელისუფლებამ. ერთი რამ დანამდვილებით შეიძლება ითქვას, რომ ზემოთ ჩამოთვლილ სოფლებში და ქალაქ საგარეჯოში მოსახლეობა მოსავლის გარეშე დარჩა. სეტყვამ რობიზონ კუჭუაშვილის სახის სახურავიც დააზიანა, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე, ადგილობრივი ხელისუფლება ზარალის დათვლის შემდეგ მზადაა დაზარალებულებს დახმარება გაუწიოს. ოკო, მადლობა თორნიტე. სატელეფონო ხაზზე იყო თორნიტე კვერენჩხელაძე. სადარეჯოში იმყოფება, ჩვენ მისთან ცნობებს ველით მომდევნო გამოშვებებშიც. 12 მაის მომხდარმა ძლიერმა წვიმამ თბილისში ბაღების მოსახლეობა აზარალა. ადგილობრივებს წყალი დღემდე არ მიეწოდებათ, მძიმე და დაზიანებული რამდენიმე სახლი. ქუჩა და ეზოები ქვაღორღითაა დაფარული. მოსახლეობა აღნიშნავს, რომ ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერს არაერთხელ მიმართეს წყლის აღდგენის თხოვნით შემთხვევის ადგილზე ამდრომდე გზას წმენდნენ. პროცესს ინფრასტრუქტურის განვითარების განყოფილების უფროსი ადევნებს თვალყურს. მისი განცხადებით წყლის მიწოდების პრობლემა რძის აღდგენამდე ვერ მოგვარდება.
გუშინ წინ ვიმუშავეთ ორი დღის განმავლობაში. პირველ რიგში მიდის მუშაობა იმაზე, რომ განმეორებით წვიმის დროს ეს მიწა არ ჩაიტანოს ისევ იმას და რა ქვია, სახში არ შეიტანოს მოსახლეობაში. როგორც კი ჩვენ დავამთავრებთ ამ სამუშაოებს, დღეს ვამთავრებთ, მაშინათვე წყალგანალი იწყებს აღდგენით სამუშაოებს წყლის. წყალი არავის არ აქვს. სადა აქედან წყალი შეიძლება, აი ეს გადაიყეთ, აქედან თუ შეიძლება წყალი ვინმეს მიუვიდეს. როდემდე შეიძლება უწყლოთ? დედაქალაქის მერის წინასწარი რათულობით სტითით გამოწვეული ზარალის ოდენობა 2-3 მილიონ ლარს შეადგენს. ჯერჯერობით სპეციალურ კომისია ზუსტად არ აქვს განსაზღვრული, რათანხა უნდა გაიღოს ადგილობრივმა ბიუჯეტმა ცნობილი 10 დაზარალებულ მოქალაქეებზე გასაცემი კომპენსაციების ოდენობა. თბილისის მერ ცენტრალური ბიუჯეტის მხარდაჭერის იმედი აქვს. საქართველოს პრეზიდენტის მითითებით დედაქალაქის მთავრობამ მაქსიმალურად მოკლე დროში უნდა უზრუნველყოს წყალდიდობით დაზარალებული მოქალაქეების საცხოვრებელი პირობები დაკმაყოფილება. აღსადგენია დაზიანებული გზები და საკანალიზაციო კომუნიკაციები. დიმა, რაც არის მნიშვნელოვანი, რომ ესე ძუშეთში, ლაგოდეხში, გურჯაანში მოხდა, ზოგიერთ ადამიანს საერთოდ ყველაფერი გაუნადგურა. მინიმალური მაინც ზიანი ყველას უნდა უნაზღაუროთ. დაზარალებულ ოჯახებს, ყველაზე გაჭირებულებს, სახელმწიფო რაღაც მაინც უნდა უნაზღაუროს. ეს უნდა გვესმოდეს, ჩვენ რესურსები შეზღუდული, ახლა ვერაც მეტი მინდა ამ ხალხს გაუკეთო, მაგრამ არაფერი არ გაუკეთოთ, ეს წარმოუდგენელი. ამიტომ დავთვალოთ, ნახოთ და უახლოეს დღეებში რაღაცა მივცეთ. ტელეკომპანია მეცხრე არხი რეგიონალური ტელეკომპანია თრიალეთის 10% ფლობელი გახდა. შეთანხმებას ხელი გუშინ მოეწერა მეცხრე არხის გენერალური დირექტორის ტახა ბერქაურის თქმით, თრიალეთის 10% შეძენა სიმბოლურია და ეს ხელშეუწყობს დამოუკიდებელი რეგიონალური ტელეკომპანიის განვითარებას. დღეს ბერქაურმა ისაუბრა იმაზეც, რომ თრიალეთი ეთერში მეცხრე არხის გადაცემების რეტრანსლირებას მოახდენს. ტელეკომპანია მეცხრე არხი და თრიალეთი აზუსტებენ, რომ შეძენილი 10% კომპანიას არ აძლევს უფლებას ჩაერთოს თრიალეთის სარედაქციო პოლიტიკაში. 10% სიმბოლური წილის სანაცვლოდ მიღებული ფინანსებით ტელეკომპანია თრიალეთს ექნება საშუალება, რომ ის გაძლიერდეს, ის აღარ იყოს დამოკიდებული არავისზე, მან განახორციელოს დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა, რასაც ახორციელებდა აქამდე. ჩვენი შეთანხმებით დაიწყება საინფორმაციო პროგრამის გაშვება, მეცხრე არხის საინფორმაციო პროგრამის გაშვება. შემდეგში უკვე შევარჩევთ მოსახლეობის მოთხოვნის შესაბამისად, მოსახლეობის ინტერესის გათვალისწინებით სხვადასხვა ток-შოუების გაშვებას. არასამთავრობო ორგანიზაციებმა ზურდიდის ბოტანიკურ ბაღში დაწყებულ მშენებლობასთან დაკავშირებით აქცია გამართეს. მათი ინფორმაციით, კომპანია სანი ბოტანიკურ ბაღში ველოტრასის მშენებლობას უკანონოდ ახორციელებს. ზურდიდის ბოტანიკური ბაღი კულტურულ მემკვიდრეობას წარმოადგენს და მშენებლობის პროექტი აუცილებლად კულტურის სამინისტროსთან უნდა შეთანხმებულიყო. არასამთავრობოების განცხადებით, ველოტრასის გაფართოება ბოტანიკურ ბაღში ძვირადღირებული მცენარეების განადგურებას გამოიწვევს. ორგანიზაციები კულტურის სამინისტროს რეაგირებას თხოვენ. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული 259 მეორე პრიმა მუხლით და ჩვენ ვითხოვთ აღნიშნული მუხლით იქნას დაჟილი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მესვეურები, ვინაიდან ეს ბაღი დღეს არის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ბალანზე. ადამიანის უფლებათა ცენტრი მხარს უჭერს გარემოს დამცველთა დღევანდელ აქციას, იმდენად რამდენადაც მიგვაჩნია, რომ ეს არ არის ლოკალურად გარემოს დაცვითი პრობლემა, აქ საუბარი არის ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევაზე, რასაც ბოლო პერიოდში სისტემატიური ხასიათი აქვს. ეთერში ახალი სამზე განვრცობთ გამოშვებას. 18 მაისს პარიზის საკონცერტო დარბა სამპლეირში უნიკალური საღამო იგეგმება. მსოფლიოში აღიარებული ქართველი სოლისტები შეასრულებენ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის მიერ შექმნილ ნაწარმოებებს და ასევე წარმოადგენენ ქართული მუსიკალური მემკვიდრეობის საუკეთესო ნიმუშებს. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის კლასიკურ ნაწარმოებებს სხვა სოლისტებთან ერთად პაატა ბურჯულაძე შეასრულებს. საღამოს დაესწრება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი საფრანგეთში გამგზავრებამდე პაატა ბურჯულაძე ბიძინა ივანიშვილს შეხვდა. ჩვენ უფრო მეტი ვისაუბრებ პატრიარქის გამგზავრებაზე პარიზში. როგორი კონცერტი იქნება პარიზში, მოგესალმებით. პატრიარქი მიდის პარიზში და ამის ორგანიზატორი სულისჩამდგმელი გახლავთ პაატა. მე არა, მაგას ბატონი ბიძინა, მაგას მაგა. აი უფრო ასეთ თემებზე ვისაუბრეთ. პირველი ჩემი მიზანი იყო მოსვლიო, დიდი მადლობა მეთქვა გამგზავრების წინ ბატონი ბიძინასთვის, იმიტომ რომ ეს ის ადამიანი, რომელიც უდიდესი წვლილი შეიტანა ფაქტიურად, მან დააფინანსა ეს მთელი ჩვენი საქართველოს დღეები იქ და პატრიარქის შემოგზანება, კულტურის სამინისტრომაც მიიღო მონაწილეობა ამაში.
რამდენიმე წუთის წინ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დელეგაცია კათოლიკოს პატრიარქის ხელმძღვანელობით ქართული კულტურის დღეებზე დასასრებად საფრანგეთში დაემგზავრა. ქართული კულტურის დღეებს საქართველოს გარდა სხვა მართლმადიდებელი ქვეყნების სასულიერო დელეგაციებიც დაესწრებიან 18 მაის პარიზის დარბაზ სალფლეილში. უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის განუმეორებელი სარდალობელი წმინდა არს შესრულდება. Კოალიცია ქართული ოცნება მოსახლეობისგან ოცნებებს არდროებს. ახალგაზრდული ფრთის წევრები ქალაქის ქუჩებში ფლაერებს არიგებენ და 27 მაისის აქციაზე მისვლისკენ მოუწოდებენ მოსახლეობას. ნებისმიერ მოქალაქეს შესაძლებლობა აქვს ფლაერზე თავისი ოცნება დაწეროს და თავისუფლების მოედანზე მისვლისას სპეციალურ ყუთში ჩაარდოს. თითოეული მათგანის სურვილის გაცნობა შევძლებთ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანის ოცნება არის ის, რომ საქართველო იყოს ერთიანი, ძლიერი, თავისუფალი და დემოკრატიული სახელმწიფო. ეს აქცია გაგრძელდება 27 მაისამდე. ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანი ყველანი ერთად ვიწყებთ უკვე ამ ქვეყანის მშენებლობას და ქართული ოცნების ასრულებას. ვისაუბროთ ეკონომიკაზე. ამ სახელწოდებით საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის დღეს საჯარო ლექცია ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი გვინდაძემ წაიკითხა. საჯარო ლექციის კურსზე მთავრობის მიერ დაგეგმილი ღონისძიებების ქვეყნის სავაჭრო ეკონომიკური განვითარებისა და დასაქმების ხელშეწყობის მიმოხილვას მოიცავდა. ლექციას, რომელიც ინტერაქტიულ რეჟიმში წარიმართა საქართველოს უნივერსიტეტის ეკონომიკის, ბიზნესის და მართვის სკოლის სტუდენტები და პროფესორ მასწავლებლებიც ესწრებოდნენ. ლექციის ბოლოს ფინანსთა მინისტრმა სტუდენტების მიერ დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა. სანქცია კურსი მიმდინარეობდა საქართველოს ეკონომიკის განვითარების თვალსაზრისით, ანუ თუ როგორ მოხდა ჩვენი ეკონომიკის ზრდა და განვითარება, როგორ გადალახა მან ეკონომიკური კრიზისი. ასევე საუბარი იყო ანტიმონოპოლისტური კანონების დაარსება არ დაარსების საკითხზე, სტარტაპების, ბიზნესებს და CFTA-ს ხელშეკრულებაზე. თუმცა ძალიან საინტერესო სანქცია კურსი გამოვიდა, მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ პირადად მინისტრისგან, ისეთი რასაც შეხება არ ქონდა ამჟამად ჩვენ სტუდენტებს. 29-ის ახალი ამბები ფრანსუა ოლანდის საფრანგეთის პრეზიდენტი ოფიციალურად გახდა. პარიზში ამ წუთებში ინაუგურაციის ცერემონია მიმდინარეობს. ნიკოლა სარკოზიმ ახლადარჩეულ პრეზიდენტს ქვეყნის მართვის უფლებამოსილება გადააბარა. საფრანგეთის ახალმა პრეზიდენტმა ელისეს სასახლეში ფიცი უკვე დადო. ფრანსუა მიტერანის პრეზიდენტობიდან 17 წლის შემდეგ ფრანსუა ოლანდი საფრანგეთის პირველი მემარცხენე პრეზიდენტი გახდა. ინაუგურაციის ცერემონიის დასრულებისთანავე ფრანსუა ოლანდი პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური ვიზიტით გერმანიაში ანგელა მერკელთან შესახვედრად დაიწყო. და პრეზიდენტების პირველივე დღეს საფრანგეთის ახალმა პრეზიდენტმა ევროპის ეკონომიკურ კრიზისზე ისაუბრა. L'Europe a besoin de projets. არსებული კრიზისის დასაძლებლად ევროპას ჭირდება ახალი პროექტები, ურთიერთთანამშრომლობა, სოლიდარობა და ზრდა. ჩვენს პარტნიორებს ეკონომიკური სტიმულისათვის ახალ ხელშეკრულებას შევთავაზებ და ვეტყვიმათ, რომ არასტაბილურ მსოფლიოში ჩვენმა კონტინენტმა უნდა დაიცვას არა მხოლოდ თავისი ღირებულებები, არამედ მისი ინტერესებიც კომერციულ ვაჭრობაში. ბარაკ ობამა პუტინის მიწვევაზე უარს ამბობს. შეერთებული შტატების პრეზიდენტის სექტემბერში ვლადივასტოკში დაგეგმილ აზია-წყნარი ოკეანის სამიტზე აღარ გაემგზავრება. ოფიციალური მიზეზი აქვს სექტემბრის დანიშნული დემოკრატიული პარტიის ყრილობა. არის დადატვირთული გრაფიკის მიზეზით ვლადიმერ პუტინმა რამდენიმე დღის წინ 18 მაის შეერთებულ შტატებში დაგეგმილი დიდი რვიანი სამიტში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. ისრაელის სასარგებლო ჯაშუშობის ბრალდებით გასამართლებული მაჯიდ ფაში თეირანში ჩამოაღჭეს. 24 წლის ირანის მოქალაქე სასამართლომ 2010 წელს თეირანის ცენტრში მომხდარ აფეთქებაში დამნაშავეცნო, რა დროსაც ბირთვულ პროგრამაზე მომუშავე ფიზიკოსი დაიღუპა. სასიკვდილო განაჩენამდე ფაშმა აღიარა, რომ ისრაელის სპეცსამსახურებთან $50,000 აიღო და სანაცვლოდ მეცნიერი მოკლა. ხუთი დაღუპული და 70 დაჭრილი სირიის პრეზიდენტის მხარდამჭერებსა და სუნით მუსლიმებს შორის ლიბანში შეიარაღებული დაპირისპირება გრძელდება. წესრიგის დამყარების მიზნით ქალაქ ტრიპოლში ლიბანის არმია შევიდა. სირიის მეზობელ ლიბანში არეულობა მესამე დღეა გრძელდება. ქალაქის დაბომბვა თელი ღამე გაგრძელდა. ავტომატის სროლის ხმა ისევ ისმის. შეტაკებები ასეთ მოკლე დროში ვერ დასრულდება.
ევროკავშირმა სირიას ახალი სანქციები დაუწესა. ევროგაერთიანების სადარო საქმეთა მინისტრებმა ბაშარ ასადის რეჟიმს დამფინანსებელ ორ კომპანიასა და სამ კერძო პირს აქტივები გაუყინა და ევროკავშირში შესვლა აუკრძალა. ამ გადაწყვეტილებით ევროკავშირი ცდილობს აიძულოს სირიის ხელისუფლება გაეროს სამშვიდობო გეგმა შეასრულოს. ევროკავშირი სირიას სანქციებს უკვე მე-15-ით უწესებს მას შემდეგ, რაც ქვეყანაში გასული წლის დასაწყისში შედადაპირისპირება დაიწყო. საბერძნეთის ევროზონიდან მოსალოდნელ გარიცხვას გერმანიის კანცლერი და ევროჯგუფის პრეზიდენტი ეხმაურებიან. ანგელა მერკელი და ჟან-კლოდ იუნკერი საბერძნეთის ევროზონაში დარჩენის მომხრეები არიან. გერმანიის კანცლერი ევროპელ ლიდერებს მოუწოდებს ერთად დაეხმარონ საბერძნეთს, თუმცა მხარდაჭერის მთავარ წინაპირობად ევროკავშირი ოფიციალურ 1000 ევრო დაფინანსების სანაცვლოდ ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას უყენებს. საბერძნეთის კრიზისი იყო განხილვის მთავარი საკითხი ბრუსელში ევროკავშირის ფინანსთა მინისტრების შეხვედრაზე. საბერძნეთის მიერ ევროზონის დატოვების საკითხს ერთი წამითაც არ განვიხილავ. ეს არის ნონსენსი და პროპაგანდა. ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ბერძნულ დემოკრატიას. სოლიდარობა საბერძნეთის მიმართ, რომელიც ყოველთვის იქნება ევროკავშირის წევრი, არ არის სადავო საკითხი. სოლიდარობა მხოლოდ იმ შემთხვევაში შეწყდება, თუ საბერძნეთის შეთანხმებას უღალატებს, მაგრამ არ მგონია ეს ასე მოხდეს. ბაიკანურის კოსმოდრომიდან ხომალდი სოიუზით კოსმოსში ორი რუსი და ერთი ამერიკელი ასტრონავტი გაუშვეს რაკეტა კოსმოსში ერთთვიანი დარგვიანების შემდეგ დაფრინდა. მიზეზი ეკიპაჟისთვის განკუთვნილი კაფსულის დაზიანება იყო. ორბიტაზე დასვლის შემდეგ ასტრონავტები სპეციალურ კვლევებს ჩაატარებენ. შატლის პროგრამის დახურვის შემდეგ ამერიკელი ასტრონომები კოსმოსში მხოლოდ რუსული რაკეტით მიფრინავენ. ერთი კოსმონავტის მისიაში გარძავნა შეერთებულ შტატებს $60 მილიონი უჭდება. ახალი მუსიკალური პროექტი საქართველოში კულტურისა და ძეგლთაცვის სამინისტროს ორგანიზებით ხვალიდან საფუძველი კიდევ ერთ პროექტს ეხება. მისი მიზანია რეგიონების მუსიკალურ სასწავლებლებში მუსიკალური დონის ამაღლება და კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია. ღონისძიებაში მონაწილეობას უცხოეთში მცხოვრები ქართველი მუსიკოსები მიიღებენ. ხვალთელავში ღონისძიებას ამერიკაში მოღვაწე ქართველი პიანისტი ედიშერ სავიცრი გახსნის. პროექტის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით რამდენიმე დღიანი ტურნე იგეგმება. პროექტი კულტურისა და ძეგლთაცვის სამინისტროს ორგანიზებით გაიმართება და რამდენიმე დღე გაგრძელდება. ედიშერი ჩაატარებს ხვალიდან დაწყებული მაისის ბოლომდე მთელი საქართველოს ტერიტორიაზე ვორკშოპებისა და კონცერტების სერიას. ამის მთავარი ფუნქცია კი არის ახალგაზრდა ტალანტების აღმოჩენა, ჩვენი ბავშვების დაინტერესება კლასიკური მუსიკით. ჩემი დიდი სურვილი იყო ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, დიდი ხნის განმავლობაში, რომ საქართველოში ასეთი ერთგვარი ტური ჩამეტარებინა, გამომეწყო ჩემი კონცერტის და აქედან გამომდინარე სურვილი მქონდა, რომ შეხვედრა მქონოდა და იმ ახალგაზრდებთან, რომლებიც აი რეგიონებშიც არიან. ჩემი სურვილი არის, რომ ამ ადამიანებმა ერთგვარი მხარდაჭერა იგზნონ. ეს არის რაღაც შეხვედრა, რომელიც იქნება აუცილებლად შემეცნებითი და ედიშერს ჩამოყვებიან. კიდევ მთელი საფხულის განმავლობაში ჩვენი მედი გვაქვს და უკვე დაგეგმილია ივნისშიც, რომ ეს წარმატებული ქართველი მუსიკოსები ჩამოვიდნენ და თავისი ცოდნა გაუზიარონ ახალგაზრდებს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბები თეთრში ექვსზე დავრუნდებით. დაგვეულებთ.